მადლობისა, მოგესალმებით ყველას. ძალიან მიხარია ისევ რომ ერთად ვართ და ძალიან მიხარია ისიც რომ კვლავ მიწევს ოჯახებში მისვლა, სადაც გულღიად გვიყვებიან საკუთარ ამბებს. დღევანდელი ჩვენი რესპონდენტები პირველად ერთმანეთს შეხვდნენ შემთხვევით ქუჩაში და ზუსტად აქიდან დაიწყო მათი ისტორია. ეს იყო ცნობილი კალათბურთელი დუდა სანაძე და მისი მეუღლე ანუნა მდივნიშვილი. დღეს ისინი ამდენი წლის შემდეგ ხვდებიან ჩვენ თავის 6 თვის შვილთან ერთად, გიორგისთან ერთად. გამარჯობა. გამარჯობა, მადლობა რომ გესტუმრეთ. პირველი გადაცემა და გისურვებთ წარმატებებს ძლიან სეზონზე. მისი მადლობა, ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. თავიდან მინდა რომ დავიწყო არა პირადი საოჯახო ამბებით, ამაზე აუცილებლად გადავალთ. შემდეგ არამედ საქართველოსთვის მნიშვნელოვანი მოვლენით მინდა რომ დავიწყო და საკალათბურთო გუნდისათვის. თუმცა ყველა მიცის რომ 10 წელზე მეტია ყველა საქართველოს ნაკრებში თამაშობთ და საქართველოს ისტორიაში პირველად მოხდა რომ საქართველო გავიდა მსოფლიოზე. ეს როგორც ვთქვი თქვენთვისაც ერთ-ერთი საოცნებო ნაბიჯი იყო. აი როგორი იყო თქვენი შეგრძნებები, ემოციები, განცდები? ძალიან რთული მისია იყო, ანუ ვისაც კალათბურთი ესმის ევროპის ქვეყნები და მსოფლიოზე გასვლა და ასევე ყველაზე აღსანიშნავი ის არის რომ 16 გუნდში მოვხდით, ასევე კიდევ ერთი ისტორია დავწერეთ და ეს ძალიან დიდი რამ არის კალათბურთისთვის. ესეც რო თქვა და ამ გადმოსახედიდან მაინც დიდი შედეგია და ეს რო თქვა კალათბურთი საქართველოში ვითარდება და ძალიან მიხარია. გილოსავთ რომ თქვენს ისტორიის ნაწილი გახდით. ზოგადად ვიცი რომ ნათქვამი გაქვთ ოჯახის როლი თამაშის დროს ძალიან მნიშვნელოვანია და თუ არა ის ვინც მე უკან მიდგასო ასეთი ვერ ვიქნებოდიო. ახლა როგორია გიორგი როცა დგას თქვენს უკან? რაც გიორგი გაჩნდა ცოტა ტრადიციების შეგეცვალა. უკვე გიორგიც უნდა ჩაერთოს ამ мотиваციურ ვიდეოში. რა თქმა უნდა, თამაშის წინ ძალიან მიყვარს, რომ ოჯახს ველაპარაკო ანუნას გიორგის ჩემებს და ესე რომ ვთქვათ, ოდნავ გამორთო საკალათბურთო რეჟიმი, ცოტა უფრო განვიტვირთო და ძალიან დაძაბული არ შევხვდე თამაშს და ძალიან მეხმარებიან მით უმეტეს ეს კაცი. ანუნა, შობლის სამპლოში ყოფნა თქვენთვის, დუდასთვის როგორი აღმოჩნდა? მოლოდინს გადააჭარბა ხო, სანამ არ გახდები დედა ვერ მიხვდები, ზუსტად ეგ ამბავი. და მახსოვს როცა თქვენ ორსულად იყავით გადაცემაში თქვა რომ საერთოდ ვერ გრძნობ რომ мама უნდა გახდება, არ წარმომიდგენია ოჯე. იმედზე ვიყავით ერთ-ერთ გადაცემაში და არა, მე მახსოვს ზუსტად ტექსტი ესე თქვა რომ მაგათ ესე მგონი ახლობლის ბავშვს ველოდები. ну да мы скрасти за ეხა უკვე ვიცი და ახლობლის შვილი და ანუნა იყო ეგეთი პერიოდი რომ თქვენ გიწევდათ ცალცალკე ყოფნა. საერთოდ ამ განშორებებს სირთულეები ახლავს ალბათ და როგორ გადაგაქვთ ეს? ну დუდა უფრო რეჟიმში იყო და ხმთელი რავიც ბავშვობიდან წასულია და უფრო შეჩვეულია. ჩემთვისაც თავიდან რა თქმა უნდა ძანართული იყო, მე ეჩვევი რაღაცნაირად, ჯდები შენ სამ რიტმში და უკვე როცა ოჯახი გაქვს, ეგ კიდე სხვა არის. ამ შემთხვევაში კიდე უფრო რთულია. განსაკუთრებით რთული იყო პერიოდი, როცა მე გავაჩინე გიორგი და მაგ დღეს არისო დუდა აქ, ორ დღეში ჩამოვიდა გუნჩი იყო. თქვენ რომ სამშობიაროდ შეხვიდით, დუდა ამ დროს ალბათ ხაზზე იყო. ხო, რა თქმა უნდა, აი ბოლომდე ხაზზე იყო. დუდა, თქვენ რას განიცდიდით ამ დროს იქ? ძალიან ძნელი იყო მარტო იქ ყოფნა და მხოლოდ მობილურში 100 ადამიანზე კითხვა რა ხდება, როგორ ხდება, ყველას აზრი მაინტერესებდა. ამისთვის კიდე უფრო რთული იყო. მე ანუ როცა გავაჩინე, მე მაინც ბავშვი მყავდა და ბავშვთან ერთად ვიყავი და ამას ეს მარტო იყო და უფრო რაღაცა მაგასაც განვიცდიდი ძალიან რთული. ხო, ნუ ძნელია, შეიძლება გიწევს ოჯახი დატო, მაგრამ ამისთვისაც მზად ვართ ფსიქოლოგიურად, იმიტომ რომ უკვე ამდენი ხანია პროფესიონალ კალათბურთს თამაშობ. პირველი შეხვედრა როგორი იყო? ამასაც თავისი რაღაცა განსაკუთრებული ემოციები ჰქონდა. პირველი შეხვედრა უკვე შემოდის და რაღაცა ბავშვი როწეებს და აი ძალიან, ну, რა თქმა უნდა, ეს აღმეჭდილია ვიდეოზე. მაგდროს ჯერ მაინც გიხვდებოდი. აი მე უფრო რომ მართლა სახში წამოვედი და ერთად ცხოვრობდით, ნელ-ნელა
ამ გზნობებმა ისე იმატა, რომ მე მიხვდები, რას ნიშნავს მამობა. მომავალში აპირებთ ერთად წასვლას? კი, აი ეხლა გვიწევს უკვე ერთ კვირაში ალბათ წავალთ. აწი უკვე სამივე ერთად. არა და რომ მოგზაურობდით, ნუ ზოგადად მოგზაურობის დროს ჩვენ არ გვიყვარს რაღაცა ზედმეტი ერთი ჩანთა როგორ გაიწუწნებთ, აი შენ დაიჭირე და არა შენ და უცებ აი ბავშვი და რაღაცა ეტლი და ყველაფერი რო გვეკიდება. ეს კიდე რაღაცა ცალკე ყველაფერი გადაკიდებული მექნება. შენ იქნები დუდა აღნიშნა რომ რაღაცნაირად აი ფსიქოლოგიურადო ყოველფრისთვისო მზად ვიყავიო და მათ შორის ამ შორს ყოფნისთვისაც და ასე შემდეგ და კიდევ ერთი საკითხი შეიძლება დაემატოს ხოლმე კრიტიკა მაგალითად გულშემატკივრისგან მაყურებლისგან ბევრია კარგი პერიოდი არის ხოლმე ცუდი პერიოდებიც აი თქვენ ამას როგორ უმკლავდებით როგორ უდგებით ამ საკითხს მე ვფიქრობ რომ ახლა შეიძლება ბევრი მომავალი სპორტსმენი გვიყურებდეს და რჩევასავით ეს არის ესეთი თემა რომ კი ანუ ფსიქოლოგიურად ესე რომ თქვა მზად უნდა იყოს შენზე მეტად არავის არ უნდა რომ წარმატება მოუტანო შენს გუნდს და შენ ნაკრებს და ხანდახან რო არ გამოგდის თამაში რაღაც ან მიზეზების გამო ან შენი თამაშის გამო რა თქმა უნდა ყველაზე ნაწყენი შენ ხარ თან ვერ ვიტყვი რომ მე ფსიქოლოგად მზად ვარ და ეს არ მეხება ძალიან ძნელია ჩემთვისაც მაგრამ ვცდილობ რომ კარგი იმ დღეს ვარ ესე ცუდ ემოციებზე და რა თქმა უნდა მაგრამ შემდეგ დღეს ვიწყებ უფრო დიდი мотиваციით რომ ეს ყველაფერი გამოვასწორო მაგრამ რა თქმა უნდა სპორტსმენი ხარ და კრიტიკაც აუცილებლად იქნება იმიტომ რომ სულ წარმატებული სპორტში ვერანაირად ვერ იქნება დუდა რა არის სამომავლო მიზანი? აი ერთ მიზანს მიაღწიეთ, აი სრულად ისოცნება, რომელიც ჰქონდათ სოფლიოზე ითამაშეთ. ახლა შემდეგი ეტაპი რა არის? სოფლიოზე ჯგუფიდან გასვლა მის მოგცა, რომ ოლიმპიადის საკვალიფიკაციო ტურნირს ვითამაშებთ შემდეგ ზაფხულს და რა თქმა უნდა ჩვენი გეგმაა, რომ ასევებს ისტორიაში კიდევ პირველად გავიდეთ ოლიმპიადაზე. კალბურთის სახელით და ეს იქნება ძალიან დიდი წარმატება. ძნელი იქნება, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული გუნდები თამაშობენ, მაგრამ უკვე ვემზადებით ფსიქოლოგიურად, რომ მზად ვიყოთ ამ თამაშებს და ეს დიდი სიხარული მოუტანოთ საქართველოს, როგორც არის ოლიმპიადაზე საქართველოს კალბურთელთა ნაკრების თამაში. მე ძალიან ბევრ გამარჯვებას გისურვებთ. და გულშემატკივრობთ ყოველთვის, მთელ გუნდს. დიდი მადლობა და დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელსაც, რომელიც ამ ხნის განმავლობაში იყო ჩვენთან ერთად. მე დაგემშვიდობებით, სასიამოვნო და წარმატებულ კვირას გისურვებთ ნახვამდის.